ია ია ია. ფანჯრებში ვიყურები, მაგრამ ხედავ თუ როგორ ქრება სილუეტი. მე უყურებ თუ სადა ხარ შენ, ბევრი ადამიანი მწერდა თუ რომელია ხარ. მე უტყარი სიკეთეს, ღმერთი მე ვარ. ბოროტებას აქ ბოროტება არ მოდის. ბოროტება წავა სიკეთეთი. მიდი! ვიცოდი ბევრი რამე, ტელეფონზე ავიღე ყურმილი მალე. მალე წერილი მალე ავიჯო მალე. ცოტა ვერა ვარ კოზე, დიდი აგრესიული ხოძე. მამა ბონზე ტელეფონს იღებს ვიღაცა დედა ვაძლევ როცა ტელეფონზე რეკავენ. მე უთხარი ღმერთი ვარ სიკეთის ღმერთი. ჰიპ-ჰოპის მეფე აქ დაიბადავო. ეს იყო სად მე გადავდიოდი მამა ძაღლივით. ბასი ბასი ბიჭო ბასია, დარტყმა ჩემთვის ბიჭო რასია. რისკიანი ბიჭო არ გეგონა, ჩემი ყველაზე დიდი ლაინია. ჩემი ყველაზე დიდი ლაინია ზევა ზევა. ფანჯრები ჩემთვის არის როგორც მაგალითი. მერე ტელეფონზე რეკავს მომეცი ლაინები. მე უთხარი კაცი ეყურმილი, ნახე რას გიზამდი ჩემი ფლოუ აღებინე ჰაერში და დავცე. ვიცი რომ ბევრი, ვიცი რომ მგელი, ესეთი ამბები, ესეთი ვიცი, ბევრი ადამიანი მინახავს, ვიცაც არ უნდოდა თამაში. მე ვათამაშე და გავალპე ეგორი ფავშვი. ეს იყო ბიჭო ბავშვი, უბრალოდ ავწიე ფარა. მე ფარები, მე ფარები, მე მინდა ბიჭო ფული. სადღაც იქნება მეთაური რუსი, რუსი მეთაურები ფუსი. ფუსი არ გეგონა თორე ავწებ. ვალევდი მე ფარშ, როცა ტელეფონზე კაპ კაპ, მერე კიდე მირეკავენ აბოზარი პა პა. ესეთივე წყნარი, ესეთივე ბიჭო ჯადოქარი. ზევა, ზევა. ფანჯრის უკან ხედავ როგორ ქრება სილუეტი. სილუეტი. ზეივა სილუეტი.